მსოფლიოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 23 მილიონ 400 ათას გადააჭარბა. ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 809 ათასამდე ადამიანი. 16 მილიონამდე პაციენტი კი გამოჯანმრთელდა COVID ინფიცირების მაჩვენებლით. მსოფლიოში კვლავ შეერთებული შტატები ლიდერობს. მეორე ადგილზე ბრაზილია, მესამეზე კი ინდოეთი, სადაც ბოლო 24 საათში COVID-19 70 ათასამდე ადამიანს დაუდასტურდა. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით შეერთებული შტატები მსოფლიოში ლიდერ პოზიციას ინარჩუნებს. ქვეყანაში დღეისათვის COVID-19-ის 5 მილიონ 800 მეტი შემთხვევაა გამოვლენილი. ვირუსმა უკვე იმსხვერპლა 180 000 მეტი ადამიანი. გამოჯანმრთელებულ პაციენტთა რიცხვი კი 3 მილიონს აჭარბებს. COVID ინფიცირებულთა რიცხვი მკვეთრად გაიზარდა ინდოეთში, სადაც გასული დღეღამის განმავლობაში COVID-19 70 000 მეტ ადამიანს დაუდასტურდა. ინფიცირებულთა საერთო რაოდენობამ კი 3 მილიონს გადააჭარბა. ამ მაჩვენებლით ინდოეთი ბრაზილიის შემდეგ მსოფლიოში მესამე ადგილს იკავებს. 324 000 გადააჭარბა ინფიცირებულთა რიცხვმა გაერთიანებულ სამეფოშიც. თუმცა ხელისუფლება კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქების მორიგი ეტაპისთვის ემზადება. ბრიტანეთის მთავარი ექიმი აცხადებს, რომ რთული ეპიდვითარების მიუხედავად ქვეყანაში სკოლების გახსნა აუცილებელი. შეუძლებელია სასწავლო პროცესის განახლებაზე უარის თქმა, რადგან ამით პრობლემა არ მოგვარდება. თუ ჩვენ შვილებს სკოლაში არ ვატარებთ, ამით მათ რთულ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაში ჩავაყენებთ. ინფიცირებულთა რიცხვმა რეკორდულად იმატა სამხრეთ კორეაში, სადაც COVID-19 პრაქტიკულად დამარცხებულად ითვლებოდა. თუმცა გასული დღეღამის განმავლობაში ქვეყანაში კორონავირუსის 397 შემთხვევა გამოვლინდა, რაც მარტის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ეპიდვითარების გაუარესების გამო სამხრეთ კორეის ტაძრებსა და ღამის კლუბებში შეკრება ისევ აიკრძალა. უახლოეს დღეებში კი შესაძლოა სკოლები და ბიზნეს დაწესებულებების დაიხუროს. შეიძლება ითქვას, რომ კვლავ პანდემიის ზღვარზე ვართ, რადგანაც ახალი შემთხვევების რიცხვი 17-ვე რეგიონში იზრდება. ამიტომ ვირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით გარკვეულ შეზღუდვებს ისევ დავაწესებთ. ეპიდვითარება კვლავ რთულია მეზობელ რესპუბლიკებშიც. გასული დღეღამის განმავლობაში სომხეთში კორონავირუსის 176 ახალი შემთხვევა დადასტურდა. გარდაცვლილთა რიცხვი კი 2-ით გაიზარდა. თურქეთში ბოლო 24 საათში COVID-19-ით 22 ადამიანი გარდაიცვალა და 1300 მეტი დაინფიცირდა. რუსეთში კი ვირუსმა კიდევ 73 პაციენტი იმსხვერპლა. გამოვლინდა ინფიცირების 4800 მეტი ახალი შემთხვევა. 1900 მეტ ადამიანს დაუდასტურდა კორონავირუსი გასული დღეღამის განმავლობაში უკრაინაში. COVID-19 დაუდგინეს ყოფილ პრემიერ-მინისტრსა და პარტია ბატკიშვილის ლიდერს იულია ტიმოშენკოსაც.